დღეს მცხვერია მე საქართველოში ცხოვრება ერთი მიზეზის გამო. დღეს ბაჩუ ახალაია არ უნდა იჯდეს ციხეში და თინა ხიდაშელი არ უნდა იყოს თავდაცვის მინისტრი. დღეს ვანო მერაბიშვილი არ უნდა იჯდეს ციხეში და დღეს დანიშნეს რა გვარი არის ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი შემახსენე. ღებრიშვილი დანიშნეს შინაგან საქმეთა მინისტრად. სასირცხვილოა ესეც საქართველოში ცხოვრება. გიგი უგულავა რომელმაც საქართველო თბილისი ააშენა, თბილისიდან მაგალითი წავიდა სხვა ქალაქებში, სხვა რეგიონებში აღშენებლობის და რაღაც კეთილდღეობის. გიგი უგულავას ის დღეს პატიმარია, თან უკანონო პატიმარი. მინდა ბიძინა ივანიშვილს უთხრა, რომ ჩვენ არ შევეგუებით მის უნიათო საქციერს, იმას რომ ის პუტინის დავალებას ასრულებს და ამიტომ არიან საქართველოს პატრიოტები დღეს ციხეში, ის ადამიანები, რომლებმაც საქართველო ნათელზეც დააყენებს, რომლებმაც საქართველოში კრიმინალი მოსპეს, რომლებმაც ქურდებს ებრძოლეს და არ შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ გამოკეტილები. ეს ადამიანები არიან გმირები და არჩებიან გმირებად. ჩვენ აუცილებლად ვიბრძოლებთ ამ ადამიანების განთავისუფლებისათვის და მივიყვანთ ამ ბრძოლას ბოლომდე. ბაჩუ ახალაიას გაუმარ!